Ახალი მემარჯვენეების ლიდერმა დავით გამყრელიძემ ცხეთა მთიანეთში მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. ცხეთის და დუშეთის და თიანეთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატები ახალი მემარჯვენეების რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეები არიან. დავით გამყრელიძემ ცხეთაში მურად ჩხაიძის თიანეთში ქეთევან გონჯილაშვილის, ხოლო დუშეთში ვეფხია ბოდაველის კანდიდატურები წარადგინა. დღეს მე დავიწყე პირველ რიგში თიანეთის კანდიდატის წარმოდგენით, ქეთი გონჯილაშვილი. Ახალგაზრდა ძალიან ლამაზი, მშვენიერი გოგონა და ძალიან ამბიციური კარგი გაგებით. ცხეთაში ჩვენ წარმოვადგენთ მურად ჩხაიძეს, ძალიან ღირსეულ ადამიანს, ძალიან კარგი ოჯახის წარმომადგენელს. Მურადი პროფესიით ეკონომისტია. დუშეთში მინდა წარმოგიდინოთ ვეფხო ბოდაველი, ვეფხო დიდი ხანია ახალი მემარჯვენეების თავმჯდომარეა, გამორჩეულად წესიერი ადამიანია. მთელი ცხეთის რაიონის ამოსუტყვას და სუტყვას ვიცნობ ერთმანეთს. ვის რა უხეს, რა უჭირს, სოფელს რა სჭირდება, რა აკლია და ამ ზუსტად ჩემი გამარჯვების შემთხვევაში ზუსტად ამ გაჭირებული ხალხის გვერდში და სოფლის მეურნეობის აღორძინებით, სოფლის მშენებლობით დავიწყოთ ჩვენს მოძრაობას.